საღამომშვიდობისა, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. 2014 წელს განსახორციელებელი პროექტები გამგებელმა დეპუტატებს გააცნო. თბილად გადავიტანოთ ზამთარი. გენდერული თანასწორობის სამოქალაქო კლუბის აქცია. კულინარიული შოუ სავსე ოჯახი მაყურებელს მალე დაუბრუნდება. დღეს ოზურგეთის საკრებულოს ხთომაზე მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა კონსტანტინე შარაშენიძემ დეპუტატებს 2014 წელს განსახორციელებელი პროექტები გააცნო, რომელიც საქართველოს მთავრობას წარედგინება. დღეს ამ თემაზე ჩვენი კორესპონდენტი ნინო ვაშალომიძე მუშაობდა. გზა, წყალი, საბავშვო ბაღი, კულტურული ცენტრი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ პროექტებისა, რომელიც საქართველოს მთავრობას ოზურგეთის მუნიციპალიტეტისგან წარედგინება. ოზურგეთის გამგებელმა დღეს საკრებულოზე დეპუტატებს საპროექტო განაცხადი დეტალურად გააცნო და პრიორიტეტები მათთან ერთად განსაზღვრა. Ჩემი მხრიდან იქნება პრიორიტეტად წარდგენილი გზები, საბავშვო ბაღები და პირველ რიგში მაინც მინდა რომ აღვნიშნო, რომ აუცილებლად მინდა გავიტანო სოფელ ოზურგეთის კულტურის სახლი, რომელიც უზარმაზარი შენობა არსებობს და უფუნქციოდ არის ხელა შენობა და თან რაიონს ჩვენს მუნიციპალიტეტს არ აქვს კულტურის სახლი, ერთად აღებული მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი, კულტურის სახლი ერთ შენობაში არიან ძველი საფეშლოს შენობაში. ეს არის ძალიან არაეფექტური ამ კუთხით მუშაობა და ახალი შენობა, რომელიც გარემონტება, მე ვფიქრობ, აგვიფინანსებენ ამ თანხას. 2014 წელს გასათვალისწინებელ სამუშაოებში ქალაქის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ნაკლები ადგილი უკავია, რასაც გამგებელი განაშენიანების გეგმის არარსებობით ხსნის. სანამ მიწისქვეშა კომუნიკაციები არ იქნება მოწესრიგებული, იქამდე ქალაქში ასფალტის საფარის დაგებას აზრი არ აქვს და რაიმე სამუშაოების წარმოებას, თუნდაც ტროტუარების გაკეთებას, მაგრამ ჩვენ ამ ფონდში წავადგენთ 200,000 ლარიან პროექტს, რომელიც ითვალისწინებს გენერალური გეგმის მომზადებას, ქალაქის განაშენიანების გეგმის მომზადებას. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს ქალაქში ასეთი უსახური შენობები. ოზურგეთის საკრებულოს რიგგარეშის ხდომაზე მხოლოდ ერთი ინფრასტრუქტურული პროექტების საკითხი განიხილეს. მომავალ ხდომაზე კი ბიუჯეტის კანონ პროექტზე იმსჯელებენ. გენდერული თანასწორობის სამოქალაქო კლუბმა შეჭირვებული ოჯახებისთვის ზამთრის ტანსაცმელი შეაგროვა. ოქტომბერში დაწყებული აქცია თბილად გადავიტანოთ ზამთარი დღეს დასრულდა. გენდერული თანასწორობის კლუბმა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრთან ერთად 17 ოჯახისთვის საზამთრო ტანსაცმელი შეაგროვა. ტანისამოსით სოციალურად დაუცველებს 22 ადამიანი დაეხმარა. როგორც თამუნა დუმბაძემ აღნიშნა, ოჯახების შერჩევა სოფლის რწმუნებულების მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე მოხდა. სია შეიქმნა ძირითადად მონაცემთა ბაზა რწმუნებულების საფუძველზე, რწმუნებულებმა გადმოგვიგზავნა სია და ვეხმარებით 16 ოჯახს. ეს აქცია, ჩვენი აქცია დაიწყო დაახლოებით 2013 წლის ოქტომბრიდან, გრძელდებოდა დღემდე და ნებისმიერ ადამიანს შეეძლო მასში მონაწილეობის მიღება. აქცია თბილად გადავიტანოთ ზამთარი ერთჯერადი ხასიათის არ იქნება. მსგავსი აქტივობა მომავალშიც განხორციელდება. რამდენიმე წუთში გარდაცვლილი რეჟისორის ხსოვნისადმი მიძღვნილი კვირეული ოზურგეთის დრამატულ თეატრში. გურიის საჭადრაკო ჩემპიონატი დასრულდა. კულინარიული შოუ სავსე ოჯახი ახალ სეზონს იწყებს. გადაცემა მაყურებელს ახალი წამყვანი დაუბრუნდება. ცნობილ და ყველასაცის საყვარელ გურულებს კულინარიულ შოუში მაყურებელი ისევ იხილავს. ახალი ამპლუა, გემრიელი კერძი და მომზადების პროცესში ნაამბობი საინტერესო ისტორიები. სავსე ოჯახი აღნიშნულ ნიშას ისევ შეინარჩუნებს. გადაცემა ეთერში ახალი წამყვანით ბრუნდება. ხათუნა ჩანგსელიანმა საინფორმაციო პროგრამის წამყვანობიდან კულინარიულ შოუში გადაინაცვლა და თვლის, რომ მას და მაყურებელს წინ მრავალი საინტერესო ეთერი ელოდებათ. საინტერესოა იმ კუთხით, რომ საინფორმაციო გამოშვების და ток-შოუს სამზარეულოს ფორმატი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. საინტერესოა იმ რესპონდენტებთან მუშაობა, ვინც ოზურგეთელი და არა მარტო ოზურგეთელი საზოგადოებისთვის ასე თუ ისე ძალიან ცნობილი სახეები არიან და მათი უფრო სხვა კუთხით დანახავა მაყურებლისთვის
აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩემთვისაც კულინარიასთან ახლოს ყოფნით ვერც მე დავიტრაბახებ და იმედი მაქვს კიდე რომ ბევრ სიახლეს მე თვითონ შევიძენ და გამოცდილებას მივიღებ. ანუ თქვენ მე მგონი სერიოზულად გადავწყვიტეთ რომ სამზარეულოში ხშირად შეიხედოთ. ამჯერად გადაცემის სტუმარი მამრობითის ქესისაა, მამაკაცი და სამზარეულო. 1 დეკემბერს გასულ შოუში მაყურებელი მათთვის ნაცნობ, სრულიად ახალ ამპლუაში იხილავს. დაელოდეთ სავსე ოჯახს კვირას, 1 დეკემბერს საღამოს 9-ის ნახევარზე. გამოგდით მინდა გითხრათ. ამიტომ მე აღარ შეგეცილებით. დღეს ოზურგეთის დრამატულ თეატრში 10 გარდაცვლილი რეჟისორის შოთა ბაბილოძის ხსოვნისადმი მიძღვნილი კვირეული სპექტაკლით ბუტიაობა გაიხსნა. შოთა ბაბილოძის ხსოვნისადმი მიძღვნილი კვირეული დრამატულმა თეატრმა რეჟისორის საყვარელი სპექტაკლით ბუტიაობა გახსნა. რეჟისორის გარდაცვალების შემდეგ აღნიშნული სპექტაკლი დასმა პირველად ითამაშა, რომელიც მსახიობმა ალექსანდრე ლომიძემ აღადგინა. სპექტაკლის დასრულების შემდეგ სპეციალურად მოწყობილი ეკრანზე მსახიობებთან ერთად პაკლონზე გარდაცვლილი რეჟისორიც გამოჩნდა. ემოცია ძალიან მტკივნეულია თავისთავად ეხლა რომ სამწუხაროა რომ ეს ფაქტი მოხდა, მაგრამ მტკივნეულია რა თქმა უნდა რა ერთი მხრივ რომ სასიხარულო ფაქტი მოხდა, მეორე მხრივ ძალიან ტრაგიკული ამბავია ის რომ ჩვენს გვერდით არ არის ჩვენი ძმა მართლაც რო ეტყვიან და რა ვიცი აბა ერთმა განათლოს მისი სული. დღეს ყველანაირად ვეცადეთ რომ რაღაც მას როგორც გაეხარდებოდა ისე გაგვეკეთებია ეს თავისი ლამაზი სპექტაკლი, რომელთაც ძალიან ამაყობდა ამ სპექტაკლით. დღეს შოთა ბაბილოძის სპექტაკლების კვირეული არის, დაიწყო კვირეული ჩვენს თეატრში და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სევდა ახლავს დღევანდელ დღეს. ალიგამ კარგად აღნიშნა რომ შოთიკო არ არის ჩვენს გვერდში, თუმცა ამავე დროს ძალიან სასიხარულოა ის რომ ჩვენ კიდევ ერთი სპექტაკლი აღვადგინეთ შოთიკო ბაბილოძის ბუტიაობა, ეს 2008 წელს დავუდგით თუ ხსები. აღვადგინეთ და შოთიკოს სპექტაკლები ცოცხლობს. ამით თვით შოთიკოც ცოცხლობს აქ და ჩვენც ცოცხლობთ ხალხო და მაყურებელიც ცოცხლობს. არ ვიცი სიტყვები არ მყოფნის იმაზე, რაც ჩვენმა თეატრმა გააკეთა, ეს ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი პროექტია, ასე ქვია ამას, რომ შოთიკოს კვირეული ტარდება ახლა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს სპექტაკლი აღდგა, ძალიან ლამაზი სპექტაკლია, ზუსტად ოზურგეთის მაყურებელზეა გათვლილი და ისეთი ლამაზი მიზანსცენებია და საინტერესოდ გაკეთებული და მოფიქრებული და ყველაფერი მახსენდებოდა, როცა სპექტაკლი მიმდინარეობდა, როგორ რაზე რას ფიქრობდა, როგორი ბედნიერი იყო იმ მომენტში, ყველაფერი გამახსენდა ეს დღე სპექტაკლი. შოთა ბაბილოძე ოზურგეთის დრამატულ თეატრში 23 წელი მოღვაწეობდა. 6 დეკემბერში 1 წელი შესრულდება იმ ტრაგიკული დღიდან, როდესაც რეჟისორი მოულოდნელად თეატრის დას გამოაკლდა. გურიის რიგით მე-12 საჭადრაკო ჩემპიონატი დასრულდა. გამარჯვებულ მოჭადრაკეებს სიგელები და ფასიანი საჩუქრები გადაეცადა. საჭადრაკო ტურნირი ყოველ შემოდგომას 1995 წლიდან მიმდინარეობს. მასში მონაწილეობას ის მოთამაშეები ღებულობენ, ვინც მუნიციპალიტეტის ჩემპიონატში წარმატებებს მიაღწიეს. ეს შეეხება როგორც ოზურგეთს, ისე ლანჩხუთსა და ჩოხატაურს. შეხვედრაში მონაწილეობა 7-მა ოსტატობის კანდიდატმა და 4-მა პირველთა რიგოსანმა მიიღეს. სამეულში ოზურგეთელებმა პირველი და მეორე ადგილი დაიკავეს. პირველი ადგილის მფლობელი დავით ცეცხლაძე გახდა. მეორე და მესამე ადგილები კი გიორგი გოგოლაურმა და ადამ ხუხუნაიშვილმა გადაინაწილეს. 11 წლის განმავლობაში ოზურგეთელებს გურიის ჩემპიონატი არ მოუგიათ, ამიტომ მინდოდა მიმეღო მონაწილეობა და მესახელებინა. როგორც მოგეხსენებათ, შარშან გავედი მეორე ადგილზე, საპრიზო ადგილი დავიკავე და წელს უფრო მობილიზებით შევხვდი ამ გურიის ჩემპიონატს და როგორც მოგეხსენებათ,
გავხდი გამარჯვებული. სასიამოვნოა ეს პირველ რიგში რომ ასეთ ტრადიციული სახი აქვს მიღებული და მე-18-ჯერ ტარდება უკვე ეს გურიაში და უსურვებთ ჩვენს ჭადრაკის ფედერაციის წარმომადგენლებს წარმატებებს წინსვლას და ჩვენს გურის ოლიმპიური კომიტეტი ყველანაირად გვერდში უდგან ვართ ყველანაირ საკითხებში. გამარჯვებულებს საჩუქრად პრიზები, სიგელები და მედლები გადაეცათ. პირველი ადგილის მფლობელს ოლიმპიური კომიტეტისაგან სამახსოვრო თასი გადასცეს. ახლა ჩვენს ეთერში ამედის პროგნოზის დროა. სინოპტიკოსები გურიის რეგიონში შაბათ-კვირას ტემპერატურის ვარდნას და წვიმიან ამინდს ვარაუდობენ. ოზურგეთში შაბათს ტემპერატურა 9-14 გრადუსი იქნება. წვიმიანი ამინდი იქნება ჩოხატაურშიც. შაბათს 9-14 გრადუსი დაფიქსირდება. რაც შეეხება ლანჩხუთს, აქაც უქმე დღეებში წვიმიანი ამინდია ნავარაუდები. ღამით 9 გრადუსი, დღისით კი ტემპერატურა 15 გრადუსამდე აიწევს. ასეთი გახლავთ გურიის რეგიონში მოსალოდნელი ამინდის პროგნოზი. მე ამ ინფორმაციით ორ შაბათამდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.